მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში გვერდში მედექით, მეხმარებოდით, მამხნევებდით. ჩვენი ერთობლივი ძალისხმევის შედეგი არის ის, რომ დღეს პოლიტიკოსები ვეღარ ბედავენ ღიად ჰომოფობიური განცხადებების გაჟღერებას. თუმცა ეს არ არის საკმარისი, ვინაიდან საქართველოში სხვადასხვა ნიშნით დისკრიმინირებული ძალიან ბევრი სოციალური ჯგუფი არსებობს. ესენი არიან მარტოხელა დედები, ეთნიკური, რელიგიური ნიშნით განსხვავებული ადამიანები, შესაძლებლობების მიხედვით განსხვავებული ადამიანები, მათი საჭიროებები პოლიტიკის მხრიდან უგულებელ ყოფილი არის. ამიტომ ჩვენ გვჭირდება მობილიზება, სოლიდარობა, გაერთიანება იმისთვის, რომ შევცვალოთ ის რეალობა, ის ყოფა, რომელშიც გვიწევს ცხოვრება. მივიდეთ საარჩევნო უბნებში, შემოხაზოთ ექვსიანი, ხმა მივცეთ რესპუბლიკურ პარტიას. გავაკეთოთ განსხვავებული არჩევანი, რათა მივიღოთ დღევანდელობისგან განსხვავებული, განვითარებული სახელმწიფო.